მოგესალმებით ჯგუფის ტელემაყურებლობა, ეთერშია დილის მონეტიზაცია, 17 ივნისის დილიდან სტუდიაში თქვენთვის მუშაობას გიგათვაური იწყებს. საშუალო ხელფასი საქსტატმა პირველი კვარტალის 2025 წლის პირველი კვარტალის მონაცემები გამოაქვეყნა, რითაც გითხრა რომ საშუალო ხელფასმა 2170 ლარს მცირედით გადააჭარბა. ეს მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 11.7%-ით მეტი. რამდენად ასახავს ეს ყველაფერი ხალხის განწყობას, იმიტომ რომ ზოგადად საშუალო ხელფასის გამოცხადებას ხალხი არაერთგვაროვანი რეაქციით ხვდება. ცხადია, იმიტომ რომ ამ საშუალო ხელფას თავის შედგენის მეთოდოლოგია აქვს. ამ ყველაფერს გავარკვევს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად გრანტ ტორტონის მართულ პარტნიორ პაატა შურღაიასთან ერთად. დიდი მადლობა ბატონო პაატა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამ თემით აი ესე მობრძანებისთვის, იმიტომ რომ მართლაც ძალიან სენსიტიურია ეს თემა, იმიტომ რომ ჩვენს მოსახლეობაში იწვევს რაღაცა არაერთგვაროვან რეაქციას. მოდით გადავიდეთ საქმეზე და პირველ რიგში უნდა შევიკითხოთ საშუალო ხელფასის მაჩვენებელზე და ხშირად ხდება მოსახლეობისთვის რაღაცა სუბიექტური გამოცდილებიდან მიღებული რაღაცა არაერთგვაროვანი რეაქციების შედეგი. მოდით გითხარით როგორ დგება ეს მაჩვენებელი? პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. თემა როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო არა მხოლოდ ბიზნესის, ეკონომიკის, ზოგადად სოციალური კუთხით, იმიტომ რომ საშუალო ხელფასი ზოგადად სოციალურ ნაწილში ადამიანების კუთხით გაიგივებულია იმასთან, თუ როგორ არის უკეთესი დღევანდელი დღე გუშინდელ დღესთან დაკავშირებით. მოდი ესე კითხვით დავიწყოთ თქვენი კითხვა. რისი მიზანი გვაქვს ჩვენ, კერძოდ რა გვინდა რომ გავიგოთ? მაგალითად თუ დავსვამთ საკითხს ესე რომ ის სტატისტიკა, რომელიც გამოქვეყნდა სამსახურის მიერ პირველ კვარტალთან დაკავშირებით, არის თუ არა სწორი და არის თუ არა ეს მეთოდოლოგია სწორი, რა თქმა უნდა, ცალსახად პასუხი არის დიახ, სწორი არის. არსებობს თუ არა სხვა ტიპის მეთოდოლოგია? დიახ, არსებობს რამდენიმე კიდე სხვა ტიპის მეთოდოლოგია. შეგვიძლია თუ არა ამ მეთოდოლოგიას შევხედოთ? დიახ, ესეც შეგვიძლია შევხედოთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული იმასთან, რისი დანახვა გვინდა ჩვენ. რა თქმა უნდა, ის მექანიზმი, რომელსაც სტატისტიკის სამსახური ამ საშუალო ხელფასის ჭრილში აქვეყნებს, მე მინდა მოსახლეობას მივმართო და აუხსნა, როგორ ხდება მისი გაანგარიშება. ეს თავისი არსით, რასაც გულისხმობს საშუალო ტიპის ხელფასი, არის საშუალო არითმეტიკული, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული მიმართულებებით, ანუ ეკონომიკაში, რამდენი ადამიანიც არის დასაქმებული, კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, რომ ეს ნიშნავს დასაქმებას და არ ნიშნავს თვით დასაქმებას, ანუ განისაზღვრება ურთიერთობა, როდესაც ხდება დამსაქმებელსა და დაქირავებულ შორის. ანუ ესეთი ტიპის ურთიერთობა ყველა აღირიცხება ამ ტიპის სტატისტიკაში და შემდგომ გამოდის დასაქმებულთა რაოდენობა, იყოფა და ჩვენ ვიღებთ საშუალო ტიპის ხელფასს. შესაბამისად, ეს გულისხმობს იმას, რომ უკიდურესი მაჩვენებელი, რომელიც არის ყველაზე დაბალი ტიპის ხელფასი, ან ყველაზე მაღალი ტიპის ხელფასი, ამაში იღებს მონაწილეობას და როგორც თვითონ მეთოდოლოგია გვეუბნება საშუალო ტიპის ხელფასი, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ტიპიურად თითოეულ საშუალო ადამიანზე ესეთი ტიპის ზრდა შეიძლება აისახოს. თქვენ აღნიშნეთ, რომ წინა წლის იგივე მაჩვენებელთან, იგივე კვარტალთან მიმართებაში არის გაზრდილი. მე შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად შეიძლება ეს იყოს გაზრდილი. თუმცა წინა კვარტალთან მიმართებაში, ან მიმდინარე წინა კვარტალთან მიმართებაში არის შემცირება, დაახლოებით იგივე ოდენობით, იგივე დოზით. მე შემიძლია იმ მიმართულებით თქვა, სადაც ჩემი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, ოპერირებს ინდუსტრიის კუთხით და იმ კომპანიების კუთხით, ვისთანაც ჩვენ შეხება გვაქვს და ზოგადად ტრენდი როგორი არის? ტრენდი, რა თქმა უნდა, არის მზარდი და 10%, 11% გამოდის, ხო, თუ არ ვცდები საშუალო ზრდა. რა თქმა უნდა, ეს არ არის ის პროცენტი, ის დიდი მაჩვენებელი, რომ აისახოს თითოეულ ქართველზე და როგორც მე აღნიშნე, ზოგადად, ოდესაც იხურება ეს კვარტალი, ეს პერიოდი ყოველთვის გამოირჩევა იმით, რომ ხდება წინა პერიოდის შეფასებით ხელფასების ზრდა და ამავე დროს მოსახლეობისთვის და თქვენთვისაც მინდა აღნიშნო, რომ აქ მხოლოდ და მხოლოდ ხელფასები არ გულისხმება, იგულისხმება ყველა ესეთი ტიპის განაცემი, რომელიც არის გათანაბრებული ხელფასთან. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ბონუსი, დივიდენდი უფრო ნაკლებად, ეს შეიძლება იყოს ბონუსი. ეს არის ოვერტაიმების ანაზღაურება და მოგიხსენებათ, რომ სხვადასხვა სექტორებში ისეთი როგორიც არის მაგალითად მოწინავე ამ შემთხვევაში და ყოველთვის ისტორიულად საფინანსო სადაზღვევო მიმართულება, ეკონომიკის ეს მიმართულება იყო მოწინავე. ამ მიმართულებით ბონუსების გაცემა ყოველთვის ხდება ამ პერიოდში, ანუ პირველი კვარტლის ბოლოსკენ. შესაბამისად, ამ ტიპის ცვლილებაც შეიძლება ეს ზრდის ნაწილი ამ ერთჯერადი ტიპის განაცემებზე იყოს ასახული. ბატონო პაატა, აუცილებლად უნდა შევიკითხოთ, ანუ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული
გროს ხელფასი და ნეტ ხელფასი. საქართველოში ეს არ ვიცი სხვა ქვეყნების პრაქტიკა როგორ არის, მაგრამ გროს ხელფასი რამდენი აქვს, ალბათ მოსახლეობის 99%-მა არ იცის. ვიცით ნეტ ხელფასი, რაც გვერიცხება საბანკო ბარაძებში და თან ვიღებთ ხელზე, ეს ციფრი გაცილებით რადიკალურად განსხვავებულია. თუ საქართველოს საშუალო ხელფასი არის 2170 ლარი, რომ გამოვაკლოთ ის 2% ძალიან ისე რომ შრალად დავიანგარიშოთ ის საპენსიო და ის 20% საშემოსავლო გადასახადი, გამოდის 1700 ლარამდე. აი ეს ციფრი ხომ უფრო არ ასახავს, იმიტომ რომ ჩემთვის ახლა მთავარია რომ დავადგინოთ და მოსახლეობამდე მივიტანოთ რეალურად შრომის ბაზრის რაღაც გარკვეულწილად ანალიზი, რა ხდება საქართველოში. გავიგეთ რომ 1.7%-იანი აზრდა, თუმცა უფრო ნაკლებ აგრესიას ხო არ გამოიწვევდა მოსახლეობაში, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მაგალითად ნეტ ხელფასზე. ხომ არ ასახავს 1700 ლარი უფრო რეალურად ქართულ სიტუაციას, ვიდრე 2170. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის გიგა. მე ვიტყოდი რომ იმიტომ არ იცის ალბათ უმეტესობა, პროცენტულად ძალიან რთულია ვთქვათ მოსახლეობის ვთქვათ როგორ აკეთებს ანგარიშს და კალკულაციას, თუმცა ჩემი პრაქტიკიდან გამოვიდნენ ნებისმიერ ადამიანთან ვისთანაც გქონია დისკუსია, ყოველთვის აღქმაში წარმოდგენაში ანალიზში არის ის რომ ნეტი ხელფასი წარმოადგენს ხელფასის ნაწილს, თუმცა ზუსტად ამაში არის ჩვენი სოციალური, ეკონომიკური ზოგადად გაგება და ქვეყნის მოწყობის გაგება, რომ ნეტი ხელფასი არ არის ხელფასი. დარიცხული ხელფასთან უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ ხელფასის ასახვა, ასე ვთქვათ, ადამიანისთვის გაგება და ის კონტექსტი. ეს არის საერთაშორისო მეთოდოლოგია, გვესმის, დიახ. აქედან გამომდინარე 2170 ლარი, რომელიც არის დარიცხული, ეს მოიცავს იმ გადასახადს, რომელიც წარმოდგენილი არის 20%-ის სახით საშემოსავლო გადასახადის ჭრილში და წესით ამავე დროს უნდა მოიცავდეს 2%-ს საპენსიო შენატანს, რომელიც არის კონტრიბუცია დაქირავებულის მხრიდან, ანუ თქვენ თითოეული დაქირავებული ადამიანი, რომელსაც იხდის საპენსიო სააგენტოში. შეიძლება ჩვენ ესეც ვთქვათ, რომ ანუ ციფრებით და რიცხვებით მანიპულირება არის, რა უფრო ახმადი იქნება, რა უფრო გასაგები იქნება, მაგრამ მე ვემხრობი უფრო იმ მეთოდოლოგიას, რომელიც გულისხმობს, რომ დარიცხულიდან კონტრიბუციას და ჩვენ წარმოვიდგინოთ და ასევე გავაკეთოთ ანალიზი, რომ რა ტიპის გადასახადებს ვიხდით, რატომ ვიხდით გადასახადებს და რომ გავითავისოთ რა ტიპის კონტრიბუციას ვახდენთ ჩვენ ზოგადად ეკონომიკის ფორმირებაში და პოლიტიკის მოწყობაში. ამავე დროს ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის გიგა, უნდა ვახსენოთ გაანგარიშების ნაწილზე მეთოდოლოგიაზე, როგორც ვახსენე, ეს არის ეკონომიკური პარამეტრი, მაკროეკონომიკური პარამეტრი, რომელიც ასახავს საშუალო ხელფასი ცხოვრების დონეს ქვეყანაში ზოგადად. თუმცა არსებობს სხვა ტიპის მეთოდოლოგია, სწორი არის, რომ სწორი ინტერპრეტაციები გავაკეთოთ ჩვენ, სტატისტიკის სამსახურიც გვეუბნება, რომ სხვა ინტერპრეტაციებისთვის, სხვა ანალიზისთვის ჩვენ შეგვიძლია მედიანური ხელფასი იქნებოდა. მათ შორის მედიანური ტიპის ხელფასი, მედიანური ტიპის ხელფასი ეს არის ისეთი ტიპის მეთოდოლოგია, რომელიც გულისხმობს უკიდურესი მცირე და უკიდურესი მაღალი მაქსიმუმი ხელფასის გამორიცხვას და ალბათ კალკულაციის ნაწილზე ის რისი დადგენაც მე და შენ ახლა დღეს ეთერში ავცილოთ, ეს არის მედიანური ხელფასი, რომელიც ყველაზე მეტად მეტყველებს დღევანდელ დონეზე და დაახლოებით 500-600 ლარით მცირე არის. ნანახი გვაქვს ჩვენ ეს სტატისტიკა, ზუსტად კი ბატონო, გაცილებით ნაკლებს აჩვენებს. ხო, ჩვენი მიზანი თუ არის, რომ დავადგინოთ შრომითი ბაზრის სიტუაცია საქართველოში როგორ იზრდება, როგორ კლება, გარკვეულწილად დაუკავშიროთ სოციალურ, ალბათ ეს მეთოდოლოგიაც მისაღები არის. აუცილებლად ცოტა ეს რთულ საკითხს უნდა შევეხოთ ახლა გენდერულ უთანასწორობას ამ შემთხვევაში. ხედავთ რომ ძალიან დიდი სხვაობაა, იმიტომ რომ ქალების საშუალო ხელფასი ამ პერიოდში 1744 ლარით განისაზღვრა, ხოლო კაცების 2600 ლარით, 2601 ლარით. ძალიან დიდი არის ამ ყველაფერში სხვაობა და თუ თვლით რომ ანუ მივდივართ იმ დასავლური ქვეყნებისკენ, რასაც განვითარებული ეკონომიკა ქვია, ეს გეფი ყველგან არათანაბარია, თუმცა შედარებით დაბალია. რამდენად ხედავთ თქვენ აი ამ ციფრებში ქალებისა და კაცების საშუალო ხელფასში იმ სოციალურ პრობლემას, რასაც საუკუნეების განმავლობაში ვებრძვით? ზოგადად ეს თემაც არამხოლოდ ჩვენთან ნებისმიერ ანუ საბჭოთა კავშირის ყოფილ ქვეყნებში სოციალურ-ეკონომიკურ ჭრილში უნდა განვიხილოთ და ამ პათოსის მატარებელი არის, ვიდრე რაღაც ისეთი ტრენდი, რომელიც მხოლოდ საქართველოს არის და დამახასიათებელი.
თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს დიდი გეპი, რომელიც არის დასაქმებულთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანია, რომ შევხედოთ ზოგადად სტატისტიკაც იყოფა გენდერულ ჭრილში, ანუ ანალიზისთვის მამაკაცების ჭრილში და ქალების ჭრილში, ეს გეპი რატომ არის, თუმცა თუ გეპის ანალიზი ჩვენ მაინდა-მაინც დავჭირდება, მნიშვნელოვანი არის, რომ ჩავიხედოთ ეკონომიკური მიმართულებების კუთხით. ანუ მოგიხსენებათ, რომ საშუალო ხელფასი ითვლება ეკონომიკური მიმართულების კუთხით, კერძოდ, ანუ დარგების ინდუსტრიების კუთხით, როგორიც არის საფინანსო სადაზღვევო, როგორიც არის სამრეწველო, როგორიც არის განათლება, როგორიც არის ლოჯისტიკა, ტრანსპორტი, როგორიც არის ინფორმაციული ტექნოლოგიები და ასე შემდგომ და შესაბამისად ამ ინდივიდუალური ფილტრაციის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ, სად შეიძლება იყოს ის დიდი გეპი. ანუ სად არის უფრო დაახლოებული, მაგალითად საფინანსო სადაზღვევოში ეს შეიძლება უფრო გათანაბრებული იყოს, უფრო ახლოს იყოს, იმიტომ რომ აქ გენდერული დისბალანსი ალბათ უფრო ნაკლებად იქნება, შეიძლება განათლების ნაწილზე უფრო დიდი იყოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ანალიზი დავჭირდება კონკრეტულად სექტორების მიხედვით და ეკონომიკური მიმართულებით, ეს არ ვიცი როგორ იყოფა, მაგრამ ესე უნდა დავშალოთ და ესე უნდა გავაკეთოთ. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის გიგა, რომ ეს მიგნებები, რომელსაც შენ ხაზს უსვამ, ამ ფილტრაციის დაყენება ყველგან შეიძლება და ამ ფილტრაციის მიხედვით ჩვენ შეიძლება გავიდეთ იმ მიზნებზე, რომელიც გამოძრავებს. და ამავე დროს ერთი მნიშვნელოვანი საკითხიც მინდა ვახსენო გენდერთან ერთად, ეს არის რეალური ხელფასის ნაწილი, ანუ მათ შორის მედიანურთან ერთად და საშუალოსთან ერთად მნიშვნელოვანი არის რეალური საშუალო ხელფასი გავზრდო. ჩვენ რაც იმას გულისხმობს, რომ ფულის ყიდულობითი უნარი დავინახოთ, ანუ წინა წელთან დაკავშირებით, მაგალითად, როც და პირდაპირ კორელაციაში მოდის ინფლაციასთან დაკავშირებით აქ როგორ მოხდა ცვლილებები და შესაბამისად თუ ჩვენ დისკონტირებას გავაკეთებთ იმ საშუალოსი 11%-იანი შეიძლება პირობითად თქო მე ეს ანალიზი არ გამიკეთებია, მაგრამ 5% მივიღოთ ან 4% მივიღოთ, იმიტომ რომ გეთანხმებით, იმიტომ რომ გქონდა 2022 წლის ნაწილში, მაგ წელიწად ნახევრის განმავლობაში ორნიშნა ინფლაცია პირობითად და მაშინ არ იყო ხელფასების ამხელას და ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ და მე მინდა ფაქტობრივად ამ შეკითხვით ფინიშისკენ წავიყვანო, იმიტომ რომ დაუკავშირდეთ ამ ხელფასის ზრდა ინფლაციას და ამ სოციალურ ნაწილს. შეიძლება თუ არა დღის მდგომარეობით თქვენ დაკვირვებით ვთქვათ, რომ მაღალი ხელფასი ნიშნავს ავტომატურად დაბალ უმუშევრობას ან მეტ კეთილდღეობას ზოგადად ქვეყანაში. და მაღალი ხელფასი თუ უკიდურეს მაქსიმუმისკენ წავალთ და ყველაზე მაღალი ხელფასები, როგორც კვლევიდან გამოვლინდა, დაკავშირებული არის საფინანსო სადაზღვევო სექტორთან, თუმცა მე ვიტყოდი, რომ მაღალი ხელფასი ჩვენთვის ანუ ერთ-ერთი პარამეტრი არის ეს, საშუალო ტიპის ხელფასი ნამდვილად დასახავს ეკონომიკურ მდგრადობას და არის ერთ-ერთი ინდიკატორი, რითაც ჩვენ ზოგადად ეკონომიკა შეგვიძლია შევაფასო სხვა თანაბარ პირობებში. ეს მარტო ერთადერთი არ არის, რითაც შეიძლება რაღაცები გავზომოთ, მაგრამ სოფლიო ბანკის კუთხით, მათ შორის სოფლიო ეკონომიკური ფორუმის კუთხით იზომება და მათ სხვა მეთოდოლოგიებიც ხდება, როგორი ტიპის მეთოდოლოგია შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენ იმისათვის, რომ შევაფასოთ საშუალო დასაქმებულთა სახელფასო რეინჯი რამდენი არის. და იგივე რეალურ ხელფასთან დაკავშირებით რო ვახსენე, სხვა თანაბარ პირობებში თუ რეალური ხელფასი დისკონტირება სხვა განაკვეთი არის, მაშინ საშუალო შეწონილის დათვლას აზრი ეკარგება, გამომდინარე იქიდან, რომ მიმდინარე პერიოდში თორემ დაეგმილი მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი 3.5-4% არის და შესაბამისად ეს ზრდა ნამდვილად დასახავს ზრდას, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ იმიტომ რომ ჩვენ საშუალოს ვითვლით, ანუ შეიძლება სხვადასხვა დონეებზე, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია შევხედოთ, რომ დარგობრივად ეკონომიკის ნაწილს, შევხედოთ პოზიციურად რა ტიპის დონეებზე შეიძლება გაიზარდა და ეს საშუალო ამით ითვლება, ამით არის მისი ცუდი, ასე ვთქვათ, მიმართულება, რომ შეიძლება ყველაზე არ აისახოს საშუალო ტიპის ხელფასის გაანგარიშება, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ რაც ჩვენ ზოგადად ეკონომიკასთან შეხება გვაქვს, რა ინფორმაციასაც ჩვენ ვეყრდნობით, ნამდვილად თუნდაც ჩემი კომპანიის მაგალითი შემიძლია გითხრათ, რომ მინიმუმ წელიწადში ერთხელ მინიმუმ 10%-იანი ზრდა არის, ამავე დროს არის შუალედური შეფასებები, რომელიც ხდება წლის შუაში ხდება გარკვეულ დონეებზე სახელფასო რეინჯების ზრდა და მე ვიზიარებ იმ ტრედს, რომელსაც სტაგისასაც სამსახური აქვეყნებს, თუმცა კიდევ ერთხელ რა არის ჩვენი კითხვა, რა მიზანს ემსახურება, აქედან შეიძლება რაღაცეები ჩვენ დავიანგარიშოთ და გავაკეთოთ მერე მიგნება. ძალიან დიდი მადლობა შევახსენებ მე ჩვენს მაყურებელს, რომ Grant Thornton არის კომპანია, რომელიც ხშირად მიყვარს ხოლმე ეს გამოთქვა, რომ პულსზე უდევს ხელი, ანუ თქვენ ისეთ კომპანიებს ემსახურებით და მომსახურებას ისეთ კომპანიებს უწევთ, რომ ფაქტობრივად შეგვიძლია მათზე დაკვირვებით რეალური სიტუაცია მივიღოთ, რა ხდება ბიზნეს, როგორ მიდის ბიზნეს პროცესები საქართველოში. სწორად უზომოთ რაღაცეები. კი, რა თქმა უნდა, ამას თქვენი საერთაშორისო მრავალწლოვანი ბექგრაუნდი ყველაზე კარგად ასახავს, ყველაფერს რო თავიდან
ექონებოდა ის პროფესიონალთა გუნდი, რომელთაც ნაწილსაც ვიცნობ პირადად, რომელიც ძალიან მაღალ კვალიფიციური და შრომის მოყარებული პერსონალი არის, ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მდგენელი არის. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, არაჩვეულებრივი ანალიზისთვის. მე მართლა გულწრფელად ვისურვებდი, რომ ძალიან ხშირად იყოთ სხვადასხვა მიკრო თუ მაკროეკონომიკური პარამეტრების ჩემთან ერთად გამხილველი სტუდიიდან. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ პაატა შურღაია გრანტ თორნტონ ჯორჯიას მართველი პარტნიორი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი.